Хмаури იყო თბილისის საკრებულოში, კონკრეტულად კი ამხანაგობების თავმჯდომარეებსა და ირაკლი შიხიაშვილის შეხვედრაზე დაპირისპირების მიზეზი კლავს საკრებულოს გადაწყვეტილება. Დედაქალაქის მუნიციპალიტეტში განვითარებულ მოვლენებს სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა თბილისის მერი, სადაც ვკითხულობთ, რაც შეეხება ბრალდებას, რომ 10 მილიონი ლარი მთლიანად წარმოადგენდა საბინაო ამხანაგობების თავმჯდომარეების წახალისების თანხას, ეს იმდენად არაკომპეტენტური მოსაზრებაა, რომ როგორც ჩანს საკრებულოს დღევანდელ უმრავლესობას არითმეტიკასთან საქმე საკმაოდ მწყრალად აქვს. Უგულავ ამ თემაზე ცოტახნისწინ კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. Როდესაც ადამიანს აღარ აქვს არგუმენტები, ის გადადის ყვირილზე. ჩემი საზრით, შემაშფოთებელი და სამარცხვინო იყო ის, რაც საზოგადოებამ ტელევიზიებით იხილა, როგორ ესაუბრება საკრებულოს თავმჯდომარე მოქალაქეებს.